რომ ტარიელი შეყვარებული ნესტან დარეჯანში, ესე იგი, ხვდება მას მესამეჯერ. და ზიან შეყვარებულები და ჩუმად არიან და მერე როცა ტარიელი გამოდის ამ პაიმანიდან, ფიქრობს, რომ ვიჯექით და არაფერი არ ვთქვიო, კაცო. აი ზუსტად ასე იყო, რაღაც თარიღი იყო ჩემი 75 წლის გავხდი და ბატონმა ილიამ მითხრა, რომ მოდიო რაღაც მინდა გაჩუქო და მაჩუქა ჯვარი, ჩამოსაკიდი ჯვარი და ეხლაც მიკიდია, სულ მეკიდა და დავჯექით ბაღში. რაღაც ორი სიტყვა ვუთხარით ერთმანეთს და მერე ჩუმად ვიყავით დაახლოებით 45 წუთი. ნუ ერთი საათი. აი იმ სიჩუმემ უფრო მეტი მომცა მე, ვიდრე ქადაგებამ. მე ეს დავწერე კიდევაც მის კრებულში. ეს იყო რაღაცა აი მისტიკური რაღაცა იყო. ეხლა მე მოვიტანე მაგალითი ვეფხის ტყაუსტიდან, იქ შეყვარებული ქალი და კაცია და აქ იყო ჩემი, ასე ვთქვათ, ღმერთი, ასე ვთქვათ, და მე ცოდვილი რეჟისორი ვიჯექი და ჩუმად ვიყავი.